აღში ახალი მოჭრილი წამოვიღე და ჩავსვი ბოძად. ხო, აი რიადის ბოძი ქვია, საყრდენი ბოძი, თავში ბოლოში იდგმება ასეთი ბოძი. დანარჩენი მე უფრო წვრილები მოდის. აი ეს არის 300 კილოზე მეტი, რომელიც ასეთი რამე მსოფლიოში არ არსებობს და ახალმა მოჭრილმა და ჩარგულმა გაიტანა ფესვები და ეძღემდე ცოცხალია და მეც ვრთხილდები და არ ვჭრი და იყო ცოცხალი არსება ამ ძვირფას ვენახში და შეხედეთ აგერ მტევნები როგორ ლამაზად არის, როგორ გამოიყურება.